Ექიმთა უფლებების დაცვის ასოციაციის თავმჯდომარე ჯანდაცვის მინის მიმართავს სალომე ლოლუას განცხადებით მოქმედი მინისტრი ზურაბ აზარაშვილის პერიოდში დროებით და მუდმივად სტატუს შეჩერებული ექიმების რაოდენობა კატასტროფულად გაიზარდა. უფლებადამცველის განცხადებით ბოლო დროს გახშირებული ექიმების უფლებების დარღვევა, ვინაიდან საჩივრების განხილვის პროცესში ჯანდაცვის მინისტრი არ ითვალისწინებს ექსპერტთა დასკვნებსა და მათთვის სამეცნიერო საქმიანობის შეჩერების გადაწყვეტილებას ერთპიროვნულად იღებს. ლოლუას განმარტებით ამ ეტაპზე 6 მედიკოს გასაჩივრებული აქვს პროფესიული განვითარების საბჭოს ხელმძღვანელის გადაწყვეტილება მათთვის სამედიცინო საქმიანობის შეჩერების თაობაზე. ლოლუა მიჩნევს, რომ არსებული პრაქტიკა დავების გადაწყვეტილების შესახებ არასწორია და გადაწყვეტილებას პროფესიული განვითარების საბჭოს ნაცვლად სასამართლო უნდა იღებდეს. არის ერთი კონკრეტული შემთხვევა, რომელიც სამწუხაროდ ლეტალურად დასრულდა. ამ საქმესთან დაკავშირებით ხუთ ექიმს სამუდამოდ შეუჩერდა ლიცენზია, სერტიფიკატი. ამათგან ერთ-ერთი არის ანესთეზიოლოგი, რომელიც არის საკმაოდ გამოცდილი ექიმი და დიდი სტაჟით და ჯანდაცვის ექსპერტი, წერს ამ ექიმზე. საუბარი არის, რომ დამდგარ შედეგთან ანესთეზიოლოგიური სამსახურის ქმედებას არ მოუხდენი არავითარი გავლენა. ხშირ შემთხვევაში, როდესაც არის შეჩერებული სერტიფიკატის 2-3 და 6 თვით, ექიმები არ მიდიან დავაზე, იმიტომ რომ ურჩევნიათ, რომ გადაიხადონ კვალიფიკაციის ასამაღლებელი კურსები. ეს არის უბრალოდ ყველა გადაყრილი ფური და ფურცელზე დაწერილი, რომ ექიმმა ვითომდა გაიარა გარკვეული კურსები. არავითარი მონიტორინგი და კონტროლი ჯანდაცვის სამინისტროს მიერ არ ხდება